დღეს როგორც იქნა გავსინჯეთ ცნობილი დესერტი, რომლის გასინჯვაც უკვე ორ თვეზე მეტია გეგმაში მაქვს. შიდა სივრცე საკმაოდ პატარაა. შეკვეთის გაკეთება დამოუკიდებლად შეგიძლიათ ეკრანზე, სადაც აირჩევთ სასურველი ფორმის ჟელატინს. განსხვავდებიან არა მარტო ფორმით, არამედ გემოთიც და შეკვეთისას ასევე მოყვებათ პატარა ნამცხვარი. ჯერ ვასრიალე თეფშზე და მერე თავი ვუნჯღრიე კაი ხანი. ასევე შევუკვეთე პატარა ბაჭია ინტერესისთვის და მაჩას სასმელი მარწყვით. მაჩა პირველად 5 წლის წინ გავსინჯე და მივხვდი, რომ ჩემი სასმელი სულ არ იყო. ვიფიქრე კიდევ ერთხელ ვცდი თქო, მაგრამ გემოვნება არ შემცვლია. შემდეგ გადავედი მთავარზე და გავსინჯე იხვის ჟელატინი, რომელსაც მანგოს გემო ჰქონდა და მომეწონა. არ არის ტკბილი დესერტი და საკმაოდ მსუბუქია. ამის შემდეგ გავსინჯე ნამცხვარი, რომელიც ძალიან გემრიელი იყო და ბოლოს გავსინჯე ბაჭია, რომელსაც არაფრის გემო არ ჰქონდა საერთოდ. ისე ცოტა დეჟავიუ მქონდა, ასე მგონია ბავშვობაში მაქვს მსგავსი რამ გასინჯული, მაგრამ სად და როდის საერთოდ არ მახსოვს.